Kuriashi Akias, Treshid, Summer Taldan Tuleb, Mop, Arulip, with Samal of Miagnes, Sakoni Samusas, Novachinagan Sakmeta, Samnis, Rostanam Shalems, Mokalakebi, Imeret said the Samagrelos, what the Swarayo in the Kalchawanili, Mitobul Permashi, Borotoka, the Atobit, Mop, Arulip, Smala, then Metriarchis, Ozurgetis Bureau, then a show is at Glan, Dressat, Pahobilika with Miazia. Ulitsiam, დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში დაკარგული პირუტყვის სამალას გურიაში მიაგნო. Შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა დაკარგული პირუტყვი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ სუფსის ტერიტორიაზე აკიას ტყეში მიტოვებულ ფერმაში აღმოაჩინეს. Ფერმაში დღეს სხვადასხვა რაიონიდან ჩასულმა მოქალაქეების ნაწილმა საკუთარი პირუტყვი ამოიცნო. ომარ დარჩიას თქმით, ის საქონელს 1 აგვისტოს შემდეგ ეძებს. Საქონლები არ იყვნენ ერთად და 1 აგვისტოს მერე ვეძებ. ამისაცა და ამის მივაგენით ჩემი არ არის. That's a deep Yaki, yaki, yaki. Tupsis მცხოვრებნი ამბობენ რომ პირუტყვის ქურდობა წლების განმავლობაში გრძელდებოდა. Ცისანა ფუტკარაძეს 5 კამეჩი 1 წლის წინ დაეკარგა. Მან იმ დღესვე სამართალ დამცავ ორგანოებს მიმართა. Მეტიც შინაგან საქმეთა მინისტრს ვანო მერაბიშვილსაც გაუგზავნა წერილი, თუმცა არავინ გამოხმაურებია. Პოლიციელმა უთხრა ჩემქმას რომ შენო აბდალიხარო, რატო თქვიო კამეჩები მომპარეს, არ უნდა თქვაო, არ უნდა გეთქვა უნდაო. ხელსაფარებს აი სუფსის პოლიცია ხურდება, იცის ყველაფერი, ჩემი გამეჩების აწევდა, მაგრამ არ ვიცი, არაფერი არ ამომენ სულ. Მოსახლეობის თქმით, ქურდობის ფაქტზე სამი პირია დაკავებული. Ადგილზე მომუშავე სამართა დამცავებმა მეცხრე არხის კითხვებს არ უპასუხეს. გურიის სამხარეო სამართლოს უფროსმა გურამ ჩანტლაძემ პრესამსახურთან დაკავშირება გვირჩია. თავად კი თათბირზე ყოფნის მიზეზით კომენტარზე უარი თქვა.